საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ოფიციალურ Facebook გვერდზე ინფორმაცია გავრცელდა. სრულად გთავაზობთ მიმართვის ტექსტს. 2023 წლის 2 ნოემბერს 12 საათზე უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტ ილია მეორის მოწვევით გაიმართება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის სხდომა. აღსანიშნავია, რომ წელს სინოდის სხდომა მეორედ ტარდება. პირველად წმინდა სინოდი 2023 წლის 14 თებერვალს შეიკრიბა. საქართველოს ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონი გამოფენას სახელწოდებით სოხუმი მასპინძლობს. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია ქალაქის მე-19 და მე-20 საუკუნეებში გადაღებული ფოტოები, სოხუმის ისტორიასთან დაკავშირებული დოკუმენტები და ნივთები კერძო კოლექციიდან. დამთვალიერებელს შეუძლია ნახოს აფხაზეთის უკანასკნელი მთავრის მიხეილ შარვაშიძის სავარძელი, მისი პორტრეტი, ფოტომასალა, საოჯახო ალბომები, აფხაზურ მოტივებზე საგანგებოდ შექმნილი ჩოხა ახალუხი, სოხუმის შუქურის მაკეტი და საგანგებო სააფიშო სტენდი, რომელზეც მე-19-20 საუკუნეების მიჯნაზე სოხუმში მიმდინარე ამბებია წარმოდგენილი. აღსანიშნავია, რომ ექსპოზიციაზე წარმოდგენილია გიორგი შარვაშიძის პირადი კოლექცია, რომელიც ბაბო დადიანის მემორიალურ ოთახში ინახებოდა. ბაბო დადიანის მემორიალური ოთახი საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების სივრცეშია განთავსებული. აღნიშნულ ოთახ-მუზეუმში ინახება არაერთი ისტორიული ექსპონატი, რომელიც დადიანებისა და შარვაშიძეების ნათესაურ კავშირს ასახავს. არაჩვეულებრივი გამოფენაა ნამდვილად. თემა გახლავთ სოხუმი, მიზანი ძალიან მარტივია. საზოგადოებამდე მივიტანოთ ყველაფერი ის, რაც დაკავშირებულია სოხუმთან და დაცულია საქართველოს ეროვნულ არქივში. ეს არის როგორც ფოტომასალა, ასევე წერილობითი წყაროები, ალბომები, კერძო კოლექციებიდან გამოტანილი სხვა ნივთი და ასე შემდეგ. აქ არის როგორც მე-20 საუკუნე წარმოდგენილი, ასევე მე-19 საუკუნეს და უფრო ადრინდელი პერიოდიც. ჩვენ გვაქვს გიორგი შარვაშიძესთან დაკავშირებული მასალა, რომელიც მისმა შთამომავლებმა მოგვაწოდეს. ასევე გვაქვს არაჩვეულებრივი აფხაზურ მოტივებზე შექმნილი ჩოხა ახალუხი. გვაქვს სოხუმის შუქურის მაკეტიც. ეს ყველაფერი მთლიანობაში, ერთობლიობაში ქმნის ძალიან ლამაზ სივრცეს და გვიყვება იმ ულამაზეს ქალაქის შესახებ, რომელსაც სოხუმი ქვია. შეგახსენებთ, რომ გამოფენა სახელწოდებით სოხუმი ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. ექსპოზიციის დათვალიერება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის სპორტის მენეჯმენტის წარმატებულ კურსდამთავრებულებს დიპლომები გადაეცათ. ღონისძიება საქართველოს ოლიმპიურ მუზეუმში გაიმართა. დიპლომების სხვადასხვა სახეობისა და სპორტული ორგანიზაციის 21 წარმომადგენელს საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტმა ლერი ხაბელოვმა გადასცა. ორგანიზატორთა განმარტებით, სპორტის მენეჯმენტის კურსი მიზნად ისახავს სპორტულ ორგანიზაციებში, ეროვნულ ფედერაციებსა და სპორტის სფეროში დასაქმებული სპეციალისტების, მწვრთნელებისა და მოხალისეების კვალიფიკაციის ამაღლებას. სოლიდარობის პროგრამით მეცხრე ჩატარდა სპორტის მენეჯმენტის კურსები, ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი საზოგადოებისთვის, სპორტში მომუშავე ყველა თანამშრომლისთვის, რამე თუ ეს შემდგომში გამოადგება თავის საქმიანობაში, 21 დიპლომი გავეცით დღეს და მინდა ყველას წარმატება უსურვო თავის საქმიანობაში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტს, რომ ჩვენ სპორტის საჯარო სკოლის სპორტის პედაგოგებს ასეთი შესაძლებლობა მოგცა, რომ გაგვეღო სპორტის მენეჯმენტის უმაღლესი კურსები. აუცილებლად გამოვიყენებთ ამას ჩვენს პროფესიულ საქმიანობაში.